Tikos unda mivesalmot Peik Rishuls, romelis studiaši gvietzdeba. Akhla Tiko, mogesalmebit, gelodebit ჩვენს მაგიდასთან. Gamardoba, mogzandi. Როგორ ხარ Tiko? Კარგად, მოგესალმებით. Gamardoba. Საკმაოდ მნიშვნელოვანი თემაა, ხო, რომელიც რაღაცა წლების განმავლობაში იყო მოქცეული რაღაც ჩარჩოში, რომ ყველაფერი ბიჭს ვისაუბრებთ ჩაგრულ ქალებზე, რომლებსაც არც მეტი, არც ნაკლები მათი მშობლები ჩაგრავენ იმითი, რომ ქონებას არ ოტოვებენ და თუ ისინი ამაზე საუბარს დაიწყებენ, ძალიან ცუდად ეპყრობიან, არ ცხვენენ ნათესავებში, სამეზობლოში, ასე რომ ვთქვათ, და სასამართლოშიც კი უჩივიან. მოდი ჩვენ ნახოთ პირველ რიგში რეპორტაჟი, თუ როგორ მოექცნენ ქალს, რომელსაც უბრალოდ თავისი ერთი ოთახი უნდა, იმიტომ რომ სხვა თავშესაფარი არ გააჩნია და უნდა რომ უბრალოდ იქ იცხოვროს, და შემდეგ უკვე იურისტთან ერთად განვაგრძოთ საუბარი და გავიგოთ საერთოდ რა უფლებები გვაქვს ქალებს, როდესაც საქმე მემკვიდრეობას ეხება და არის თუ არა ეს სირცხვილი, რომ შენ შენი ოთახი ქონდეს და მოითხოვო და არა დაუცილებლად ყველაფერი ძმას არ დაუტოვო. ჯერ რეპორტაჟი ვნახოთ. 52 წლის ვარ და დაბადებიდან ამ სოფელში დავიბადე, გავიზარდე. ყავს დედა, მამა, ორი ძმა და ძმისშვილები. იყო საუბარი ოჯახში, რომ თქვათ, ქონება და მემკვიდრეობა ეკუთვნოდა უმცროს ბიჭს. რა თქმა უნდა, კი. ვინ საუბრობდა ამაზე? ზოგადად საუბრობდნენ, რომ ბიჭებს ეკუთვნოდათ. მშობლები საუბრობდნენ. დედა ჩემი. ბელა, როგორ გქონია ეს გენდერული ნიშნით არის ამბავი, თქვათ, რა ხან ქალი ხართ, იმიტომ არ უნდა იმიტომ არ გეკუთვნით თქვენ მემკვიდრეობა? რა თქმა უნდა, მე ფიქრობ, რომ ფიქრობ ესე არის და ძალიან ბევრი განსხვავება იყო. მე მითხრა, რომ შენ აი დედა ჩემს საქმე, რა თქმა უნდა, ჩემთვის რომ შენ კიდევ სიტყვას ამისი ლანცხო და გინება მირჩევნე, რა ბიჭია. ანუ ეს არის ფეტიში ბიჭის ოჯახის მიმართ? რა თქმა უნდა. აი, თქვენ ბავშვობაშიც გრძნობდით, რომ თქვენ და თქვენ ძმას შორის განსხვავება იყო? კი. ბელა პატაშვილს ძმამ და დედამ საკუთარი სახლიდან გამოსახლების მოთხოვნით უჩივლეს. ოჯახში თვლიან, რომ ქონება მხოლოდ უმცროს ძმას ეკუთვნის, ამიტომ ქალი სახლიდან უნდა წავიდეს. ბელას წასასვლელი არსა დაქვს, შესაბამისად საკუთრების დათმობას არაპირებს, ამიტომ დედა და ძმა მასზე სისტემატურად ძალადობს. წითელი პარასკევი იყო და დედამისი კვერცხებს ღებდა, როგორც კი ამოიღო კოვზიდან, აი აწაცა და ესე ყელზე ვიდიან გაგაცივდა. ყელზე მოგატო? ყელზე მომატო და ესე საშნელიც როგორ მქონდა, ესე ყვითლად მქონდა მთელი ყელი. აი მეტყობა კიდეც პატარა თეთრი შრამები. ფსიქიკურად ძალიან ისეთ ცუდი საშნელ მდგომარეობაში იყო, აი ფსიქოზი ვითქონდა. კონფლიქტიც არ უნდა შესული, აი რომ ხედავდა, იცი სიტუაცია იყო, რომ მოდი ჩუმად ვიყავი ხოლმე. მე თვითონ ვარდებოდი ძალიან ძიმე მდგომარეობაში, ვითმენდი და არ ვენახებოდი მაგალითად ნასვამი, რომ მოდიოდა სახლის და მე იცით არის მოძალადეს, რომ უთმობ, ეს არის მისთვის წამახალისებელი და მე ძებდა ხოლმე უკვე. დედა ჩემთან ესე ეუბნებოდა, რომ მოდი დავჩაგროთ, მოდი არ გავახაროთ, მოდი სული ამოვხადოთ, იქ უნდა გამოვყინო იქ იმ ოთახში და ხო იყინება ვიღაც და აი და დედა მხარსობამდა ამაში? ან არაფერს არ ეუბნებოდა, არაფერს არ ეუბნებოდა საერთოდ. არ ქონდა ის, არანაირი პროტესტი არ ქონდა ამის გამო. ბელა ამბობს, რომ დედის და ძმის წინააღმდეგ პოლიციაში დარეკვის სხვენოდა. ამით ოჯახის წევრებმა ისარგებლეს და პოლიციას ერთ-ერთი კონფლიქტის დროს შემაკავებელი ორდერი ბელას წინააღმდეგ გამოაწერინეს. შედეგად ქალი სახლიდან გაუშვეს. დედა და შვილი არიან ერთმანეთის მოწმეები, რომ მომოდის პოლიცია, ანუ მე ეუბნები, მე გამოვიჭრია ეს კონფლიქტი, ლანძღავდი, იმასაც კი ეუბნებოდი, რომ ცემდი, ან ეს ქვა გვესროლა და რა თქმა უნდა სასამართლოზე ვერ დაამტკიცეს და პირიქით დამტკიცდა. პოლიციას უძახიან, ამბობენ, რომ თქვენ ხართ მოძალი და თქვენ გიწერენ შემაკავებელი. მე დამიწერეს ორი შემაკავებელი ორდერი და ორდერის გამომცემი პირები დაისაჯნენ, დისციპლინარული სახელი შეეფარდათ. მეორე შემაკავებელი ორდერი გამომიწერეს 21 ივნისს და იმ ღამეს, ანუ წასასვლელი არც არ მქონდა, პოლიცია დამტოვა ქუჩაში და ისხამე გავათენე ქუჩაში. ძიმე ფსიქოლოგიური და ფიზიკური ტრამვის ფონზე ბელა საფარს დაუკავშირდა. ამბობს, რომ მაშინ გადარჩა, როდესაც მის დასაცავად ადვოკატი ჩამოვიდა. ესე გადაწყვიტეს ადვოკატებმა, რომ ჩემი სახელით ეს ვერ მოხერხა და მიუმართეთ მამა ჩემის სახელით, ვინაიდან კანონიერ ქორწინებაში არიან ჯერ კიდევ ჩემი მშობლები და ძალიან დიდი ალბათობით მე იმედი მაქვს, რომ სასამართლო გამოიტანს იმ გადაწყვეტილებას, რომ მამა ჩემი მიიღებს თავის კუთვნილ წილს და შემდეგ გადამარჩენს ამის იმისგან, რომ მე ქუჩაში არ დავრჩე.
Bella Sakmajer Ardas Rulebula, Isis Mozala de Tanertat, Ert Jerkosh Schorobs, Tavisahelit Mokanu Bostnels, Hechels to Avilepsat, Parula Dulis, Artsachi Darcesist Umris Mirabisuple Barax, as a shivers Trenchevedit and Dom Bellas Barri Cucci Danga David. Ambops from Miss Mskavs at Kenderuli Nishnit Memkudrobis Takarqua, Kalebis did Natsil Sutsavs, records Amsapel, she is a imharishi Sadetsis Schorobs. Gogovici, რომელიც მეზობელ სოფელში ცხოვრობს და ძმა ეუბნება, რომ ეს არის ძალიან ისეთ სიტყვებს, რომ ეს შენი არა, ეს არის ჩემი. Და აქ უნდა წახვიდე. Და სად უნდა წავიდეს ეს? არ ვიცი, ალბათ სადაც მე მიშვებდნენ ჩემი მშობლები. ჩემი მშობლები არა, ჩემი დედა, ჩემი და ჩემი ძმა, ალბათ ქუჩაში. ქუჩაში, სადაც გინდა იცხოვრე. Დაწუნებული ვარ, რომ ბელა სიმართლეს მიაღწევს და სამართალს აუცილებლად ტიპობს, იმიტომ რომ მან ისეთი რთული დღეები გაიარა და ისეთი რთული პერიოდი და ყველაზე მტკივნეული რაც არის საკუთარი დედისგან და საკუთარი ძმისგან და ის იმსახურებს ნამდვილად, რომ ჰქონდეს საკუთარი სახლი და მოაგვაროს ურთიერთობა. Მე ძალიან პატარა მონაცემს გაგაცნობთ, რომ გაეროს პროგრამის ფარგლებში ჩატარებული სოციოლოგიური კვლევით საქართველოში ყოველი მესამე გამოკითხული მიჩნევს, რომ მშობლების ქონება სრულად ან მისი უდიდეს ნაწილი ვაჟს უნდა დარჩეს. Ალბათ აქედან მოდის ყველაფერი ის, რასაც დღეს ბელას ტრაგედია ქვია. Ჩვენ ყავს იურისტი, სტუმრად ცირაჯ გერენაია, საფარის იურისტი. Სწორედ საფარმა აიღო ბელას საქმე თავის დროზე და მან უშველა და გადაარჩინა, რასაც თვითონ ბელაც იძახის. Მოდი ცირა დავიწყოთ იქნე, რომ რამდენად ხშირი არ, ხშირად მოგმართავენ თქვენ და რამდენად ხშირი არ იმის მაგალითები, როდესაც დაძმა დაობს, იმიტომ რომ მთელი ქონება მშობლების გადაწყვეტილებით უნდა დარჩეს ძმას. Თვითონ ფაქტი, რომ მშობლების მემკვიდრე იყოს მხოლოდ ვაჟი და თავიდანვე მოიაზრება ხოლმე ეს, რომ ის რაც დაგროვილი არის და აქვს ოჯახს, ამის მემკვიდრე ბიჭია და გოგო, უნდა გათხოვდეს და მან ხავს ან პატრონი მიხედავს მერე, ასე ვთქვათ, ეს არის ძალიან ხშირი. Ჩვენ ძალიან ხშირად, როდესაც ვთქვათ, ავდივართ რეგიონებში ვესაუბრებით ადამიანებს და ასე შემდეგ, ძალიან ბევრმა, მათ შორის ქალებმა, ისიც კი არიციან, რომ კანონით ისინი თანაბრად არის ან მემკვიდრე და კანონი ამას არ ასხავს. Ანუ კანონში არ წერია, რომ რაიმე ქონების მემკვიდრე, მშობლების ქონების მემკვიდრე არის მხოლოდ ბიჭი და ქალი არ არის. Თუმცა 97 წლიდან მოქმედებს კანონი, რომელიც ამას განსაზღვრავს. Არის ეს ნათელი ჩანაწერი კანონში? ძალიან ნათელი ჩანაწერია, კი, იქ წერია შვილი. არც არ წერია, რომ ეს შვილი მაინც და მაინც ბიჭი უნდა იყოს, მაგრამ ეს იმდენად არის გამჯდარი მენტალიტეტში, ასე ვთქვათ, ცუდ ტრადიციაში, რომ ძალიან ბევრ ქალს უბრალოდ ინფორმაციაც კი არ აქვს იმის, რომ მისი სამემკვიდრე უფლება თანაბარია მისი ძმის და ამრობით ის კეთილს შემოდის, იმიტომ რომ თუ ადერძი გადაწყვეტს მშობლის სურვილს და ნებას, აქ უკვე კანონი როგორ დაუპირისპირდება ერთმანეთს. კარგით, ამ ნაწილს დავასრულებ და მაგასაც გეტყვით ადერძე როგორ არის. Მოკლედ, ძალიან ბევრი ქალი, ფაქტობრივად უდიდესი ნაწილი, რჩება მემკვიდრეობის გარეშე, მშობლების მემკვიდრეობის გარეშე და ამ მემკვიდრეობას ღებულობს მისი ძმა და სხვა ამრობითი წევრები ოჯახის, თუმცა მიმართვიანობა ამ ხრივ არ არის მაღალი და არის ძალიან დაბალი და რატომ არის ხო ბელას ისტორია, როგორც მოვისმინეთ, თუ ქალი იწყებს თავის უფლებისთვის ბრძოლას, თუ ის აყენებს მოთხოვნებს, რომ ისიც თანაბრად მემკვიდრეა და მასაც ჭირდება ეს მემკვიდრეობა, ის ხდება, კი ბატონო, ის ხდება აბსოლუტურად გარიყული, ფაქტობრივად ყველა მის წინააღმდეგ არის და ის არის მარტო ერთ მხარეს და მეორე მხარეს ხმა. მაგალითად, ერთ-ერთი ქალი, რომელიც ძმას ედავებოდა, წერდა, რომ ჩემმა ძმისშვილმაო, პატარა ბავშვმაო დამირეკავ და მითხრა, რომ მამიდაო, უსახლოდ მტოვე, ხო? ხო, იმიტომ რომ ბავშვი უკვე განაწყვეს ისე, რომ თითქოს შენი მამი და, ნუ მამამისის და, იმიტომ რომ მას უნდა თავისი ოთახი რომ კონდეს და ქუჩაში არ იცხოვრობს, არ თმევს და მე ისე ცოდად გავხდიო და ისე შემცხოვრო, რომ უკვე არ ვიცოდიო რა უნდა მეპასუხა ბავშვისთვის, თორემ მე სამართლებრივად დავაფ, იმიტომ რომ არ მაქვს არსაც ასასრული. ბავშვი ურაკავდა, ხო? ხო, პირიქით არასოდეს არ არის აღქმული ეს. Ანუ არასოდეს არ შეარცხვენენ კაც იმისთვის, რომ ან დაადატოვა ყოველგვარი ქონების გარეშე და ყველა მემკვიდრეობა თვითონ მიიღო.
მაგრამ კი არა დასულასე ხდება ნორმად მიიჩნევა ის და არ არის ეს კაცისთვის სამარცხვინო მაგრამ ქალის შემთხვევაში ის ხდება ძალადობის ხორეკლიც კი ხო ბელა გახდა ოჯახში ფიზიკური ძალადობის ხორეკლი მხოლოდ იმიტომ რომ მოითხოვა ის რაც კანონით ეკუთვნის ხო იმიტომ რომ ვერ დარჩებოდა ქუჩაში უბრალოდ და რაც შეეხება ანდერც ამ შემთხვევაში ძიცავს კანონი ყველა შვილს მიუხედავად იმისა დაწერს თუ არა მშობელი ანდერც და კონკრეტულ ერთს დაუტოვებს თქვა თუნდაც ბიჭს კანონი თვალწინებს სავალდებულო წილს რომელიც ეკუთვნის იმ შვილებს რომლებიც ანდერცი არ არიან დავაწერდი კი მიუხედავად ანდერცისა თუმცა ხშირ შემთხვევაში მშობლები შემიძლია პირდაპირ თქვა რომ იქცევიან არაკეთილს ინდისიერად და თავიანთ სიცოცხლეშივე ახდენენ ამ ქონების რეგისტრაციას მამაკაც შვილებს და აი ამ შემთხვევაში რა ხდება როდესაც სიცოცხლეშივე მიანიჭებენ იმას შემდეგ უკვე ვეღარ დაობს ხო ასეთ შემთხვევაში თუ მე ჩემ სიცოცხლეში გამკარგე ქონება და ადამიანის გარდაცვალების დროს არ არსებობს მის სახელზე რეგისტრირებული რაიმე ქონება, შესაბამისად სამკვიდროც არ არსებობს, ხო? თუ არა, ხრჩება ქუჩაში. ხრჩება ის ქუჩაში და ბიჭი ხრჩება მთლიანი სახლი. აი ეს არის ალბათ სტიგმა, ეხლა სამანიშვილის დედინაცვალი გამახსენ და პლატონს რო უნდა რომ ბეკინას ბოლოშვილი, ქალიშვილი გაჩნდეს, ხო? იმიტომ ის ვერ იქნება მომენტი. მე მენტალურად ჩვენ ვერ წავედით შორს და აღიქმება რომ თუ ის რო ზოგან ქალს შვილს არ ეძახიან და დაგოგო ასე ამატებენ პოსკრიპტუმივით რა არის მნიშვნელოვანი სტემოდით ახლა უთხრათ ჩვენს მაყურებელს თუ ქალი მშობლების სიცოცხლეშივე იჩივლებს ან გადაწყვიტავს რომ მისი კუთვნილი მიიღოს აბსოლუტურად მას იმდენივე ერგება რამდენიც მის ძმას ხო ერთ რაღაცას დავაზუსტებ მაინც სამართლობრივი ნაწილი და უნდა ვთქვათ რომ სამემკვიდრო უფლებები წარმოიშობა მამკვიდრებლის გარდაცვალების შემდეგ ანუ სანამ მშობლები ცოცხლები არიან შვილებს მათ ქონებაზე სრულწლოვან შვილებს არანაირი უფლება არ აქვთ და მე პრეტენზიებს ვერ განაცხადებდა და ამიტომ თუ უნდათ რომ მის მათი ქონება დარჩეთ მხოლოდ ერთ შვილს სიცოცხლეშივე უკვე არეგისტრირებენ ბიჭის სახელს ან ისე არის ეს თავიდანვე ნათქვამი რომ ეს ჯადოსნური წრე გამოიკვეთა ანუ მე თუ ვარ მშობელი და მინდა რომ ჩემ და მარიკას დაუტოვო და არ დაუტოვო თიკოს მე სიცოცხლეში თქვენ რომ მიჩივლოთ ვერაფერს ვერ იზავთ იმიტომ რომ მიასემი და მე ვაჩუქებ მარიკას და ანუ შეიძლება ვერც ერთ შემთხვევაში ვერ მიიღოს თიკო ვერაფერი შეიძლება ვერ მიიღოს თიკო ვერაფერი თუმცა სამართლებრივი დავის დაწყებას ყოველთვის აქვს აზრი იმიტომ რომ მე მქონია ისეთი შემთხვევა თუ გვაქვს დრო მოყვევი ეს მაღალმთიან სოფელში ხდებოდა როდესაც გოგონები სამი და ვერ გახდა მისი მშობლის მამის ქონების მემკვიდრე მიუხედავად იმისა რომ იმათ ძმა არ ყოლიათ მაგრამ ამ სახში ცხოვრობდა ასევე მათი მამი და რომელსაც მეუღლე გარდაიცვალა დაბრუნდა მამის ოჯახში და ყავდა შვილი ბიჭი და შესაბამისად გამოუცხადეს ამ გოგონებს რომ აქ ეს არის მემკვიდრე და თქვენ აქიდან ამ ქონებიდან ვერაფერს ვერ მიიღებთ და სანამ არ გარდაიცვალა მამიდაც იქამდე ეს გოგოები უბრალოდ სამართლებრივი თავის დაწყებას ვერ ბედავდნენ იმას ვერ ბედავდნენ რომ მისულიყვნენ სასამართლოში და სარჩელი შეიტანათ იმიტომ რომ ეშინოდათ ფიზიკური განადგურების და ის მხრიდან ამ მამიდის შვილის კი და მთელი სანათესაოსი ვინც იყო მამის მხარეს უბრალოდ დამთავრდა სასამართლოში ეს საქმე მიიღეს მათ მემკვიდრეობა ასე დამთავრდა სასამართლოში ეს საქმე 25 წლის მერე დაიწყეთ დავა მაშინ როდესაც ეს ქონება არაერთჯერადად იყო განკარგული კი არაერთჯერადად იყო განკარგული მაგრამ მათ ქონდათ ძალიან ისეთი ამ სახში გაიზარდნენ და მარტო ქონების საკითხი არ იყო უბრალოდ კი ემოციური ბმა ქონდათ ძალიან მჭიდრო ამ სახთან და მათთვის მნიშვნელოვანი იყო რომ ადრე თუ გვიან ეს სამართლიანობა აღდგენილიყო და შეძლეს და შესაბამისად ყოველთვის რაღაცა შესაძლებელია მემკვიდრისთვის რომელიც კანონი გეუბნება შენ რომ მემკვიდრეა სამართალში მოიძებნოს ამიტომ მე ყველა ქალს ვეტყვი და ძალიან მნიშვნელოვანია ეს მათ უნდა დაიწყონ და მათ უნდა დაიწყონ ამ უფლებაზე საუბარი და თუნდაც საკუთარ მშობლებთან კი ბატონო თუნდაც საკუთარ მშობლებთან ხო ჩვენ საფარში დაიწყეთ კამპანია მეც შვილი ვარ და პირველი ეს ჩვენ მშობლებს უნდა უთხრათ რომ მეც შვილი ვარ და როგორც ჩვენ ძმას ჭირდება თქვათ რაღაცა ქონება მიიღოს თქვენგან და ამით საფუძველი შეიქმნას შემდგომი ცხოვრებისათვის ასევე მჭირდება მე და ცირა ხშირად გესმის უკაცრავად რომ შეგაწყვეტენ ხშირად გესმის რომ ქალებს ცხვენიათ რომ ძმას უთხრან რომ თუ შეიძლება რომ ვთქვათ გავყოთ ეს სახლი იმიტომ რომ ოდითგან 100 წლის წინ ვიღაცამ გადაწყვიტა რომ უმცროსთან უმცროსი ბიჭი თუ ორი ბიჭი რომ უმცროსის არის ხო იცი იმიტომ რომ უფროსმა უნდა ცალკე აიშენოს სახლი მე ერთ-ერთ პატარა ამონარიც წაგეკითხავთ სავარაუდო სახელი არის შეცვლილი აქვს ეს არის 59 წლის ნანა რომელიც ყובה რომ ბინაო არც ჩემ ქმარს ჰქონდა ჩემი მშობლების სახლში ძმის ოჯახი ცხოვრობდა მამა ჩემო მითხრა რომ ამ ხელა სახლია გადავტიხროთ და ერთ ნაწილში შენ ცხოვრობ მეორეში შენ ძმა და
ამას როგორ დავუშვებდიო, ძმას როგორ შევეჭრებოდიო. Ვიცი რომ მოსამართლობა არისო, ეხლაო ამ წუთასო, იმიტომ რომ ის სახლის ძმას დარჩაო, სოფლის სახლის ძმას დარჩაო. ეხლაო კი ვიცი რომ მოსამართლობა არისო, მაგრამო არ მინდოდაო ძმასთანო ურთიერთობის გაფუჭება. Da nate saubis ala parakebao. Ai es raha. Kalebis damokidebuleba. Ru ai zmas, verunda she arvitsi, ona sheetsilo arvitsi. Es qualaferi ari ideologia khalko. Ekha natsarkekiashi uprosi da shuatana samtsuharo tkhatrobdnin isini shomozena uprosi isos qualaferi. Rotsa chven kino teatri gaqrashi, memgoni magaqrashia mutakas ro shua shekherkhaven, kho? Qualaferi ari am ideologit, anu tavidan მე მგონი დედამ და მამამ უნდა თქვას რომ ეს შენია ეს შენია არ დაიწყო მაგრამ კანონი გვაქვს და წარმოიდგინე კანონი გვაქვს ზუსტად ვიცით რომ ჩვენი დედმამიშვილების ქონება ზუსტად თანაბარ ნაწილად იყება მაგრამ რადგან მე მყავს ძმა და დიდგან მე პაპა ჩემს უთქვამს რომ უმცროსი ბიჭი არის მე მცხვენია და ეხლა რაც წაგეკითხეთ ხო მაგალითი ქალი არის ქუჩაში მაგრამ ამბობს რომ აბა რა ვქნა ვიცი რომ უსამართლო იყო მაგრამ ჩემ ძმასთან სხვენია, იმიტომ რომ არ ცხვენენ. და ყოველთვის მოძდეს ამას. წნეშია მუდამ. ძალიან დიდი ფსიქოლოგიური წნეში. ეხა მარტო ოჯახის წევრებიდან კი არა. ის ადამიანებიც კი ძალიან შორეული ნათესავები, მეზობლები, აბსოლუტურად ყველა თulis თავს ვალდებულად რომ შემოვიდეს ამ ქალთან კონტაქტში და შეარცხვინოს ის და უთხრას მას რომ აი ძმას როგორ უჩივლე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცოტა დრო დაგვჭირდა და მე ვიცი რომ აგერ გაეროს კლევაც გეუბნება და ჩვენ კიდევ არ ვიცით რა ხდება რეგიონებში რომ ყოველი მე სამე ქალი თვლის რომ თუ ბიჭი და გოგო არის ოჯახში მაშინ ქონება სწორედ ბიჭს უნდა დარჩეს რა როგორ ვურჩიოთ აი ორი სიტყვით როგორ ვთქვათ ვურჩიოთ ქალებს რომ ეს არ გააკეთონ და ნუ დარჩებიან უსახკარად იმიტომ რომ მათ ამისი უფლება კანონით აქვთ კი კანონი არ განასხვავებს მათ ისეთივე თანაბარი უფლება აქვთ როგორც მათ ძმებს და შობლებსაც მინდა მიუმართო იმ გარემოში სადაც ჩვენ ცხოვრობთ ქალებს მეტი ჭირდებათ და მინიმუმ გავყავით თანაბრად მაგრამ მაინც ქალებს უფრო მეტ თუ ყოფთ უკეთესი იქნება, იმიტომ რომ მე არ მინდა ეგეთი ლაპარაკი. მე მიჭირდება, ხალი გაცხოვდება და მოიწყობს ცხოვრებას, ხო არა და თუ ვერ ცხოვდება ქალი ასეთ შემთხვევაში მას არ აძლევენ საშუალებას, რომ ცალკე იყოს თავისთვის, ის არის ძმასთან შეკეთებული. გაშვებული მამი და შეწირული მამი და ხდება რომელიც ძმის ოჯახს უვლის და ბავშვებს ზრდის. ცირა დიდი მადლობა, მოკლედ ქალებმა უნდა დაიცვან თავისი უფლებები ძმასთანაც, დედასთანაც და მამასთან. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ.